Ელთა მამისათა და ძისათა და ძმებისა სულისათა ამინ. ჩვენთან არ წმერდით. ერთმა დაგვროცოთ ქრისტეს მიერ საყვარლის მამრო და სულიერო შვილობა. მოგცეთ უფალმა მშვიდობა, წყალობა არ მოკლებოდეთ ღვთისა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მფარველობა თქვენ ოჯახებს სრულიად საქართველოს. მინდა ისევ ერთხელ მოგილოცოთ წინა გამვლელი დღესასწაულები, ბარბარობა, მიკოლოზობა და დაგასვათ უფალმა მრავალ სამ დღესასწაულებს. წინ გველოდება უდიდესი დღესასწაული, შობა, უფლისა მაცხოვარისა ჩვენისა იესო ქრისტესი, რომელსაც მე მართვის დასაწყისში მოგახსენეთ, რომ ვეცადოთ რამენაირად განწმენდილები გულით, განწმენდილები გონებით, ენით შევხვდეთ, ვინაიდან თითოეული ჩვენთაგანის გულებში უნდა იშვას მაცხოვარი. თითოეულ ესე იგი შობას ველოდებით, რომ ინებოს უფალმა ჩვენ გულებში შობა, ინებოს უფალმა ჩვენ გულებამდე შემოწევა, უფალი რომ შემოაღწევს, ანუ ჩვენ რო გავხსნით გულის კარებს, დათვება გული და ადამიანი ემძლოსება ადამიანს ყოველთვის. არ არსებობს ისეთი მდგომარეობა, რომ თუ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ გავაღწევთ გულის კარებს და შევუშვებთ უფალს, თითოეული ჩვენთაგანის გული თბილი იქნება, თბილი იქნება, უფალი გვეუბნება, იმიტომ რომ თვითონ არის წყარო ცხოვრებისა, თვითონ არის ის უშრეტი ნაკადული სიცოცხლის მომცემელი და თითოეული ჩვენთაგანი ვეცადოთ, რომ შევხვდეთ ამ უდიდეს დღესასწაულს, ანუ ქრისტეს შობას, როგორც მოგახსენეთ განწმენდილი გულებით, გონებით და რა თქმა უნდა ენითაც, იმიტომ რომ ნუ გონიათ ვიღაცას, რომ ენა ნებისმიერ ადამიანს დაუშვათ არ აცნობს, ძალიან ბევრი შეიძლება კი არა და ძალიან ბევრს დააშავებს ენა. ვინაიდან შეიძლება ისეთი რაღაც გაისროლოს პირიდან სიტყვა უკან იმას ვერ დააბრუნოს, სხვა ადამიანი ანუ დაიკოდოს თქვენი სიტყვით. ასე რომ ვეკრძალოთ თითოეული ჩვენთაგანი აი ასეთ რაღაცებს. არავინ არ არის დაზგური, კიდევ ვიმეორებ, ცუდისგან, მაგრამ მაინც ჩვენი ვალია, როგორც ქრისტიანების, ჩვენ მოგზაურობულები ვიყოთ. დღეს საკითხული იქნა ლუკა მახარებლის წმინდა სახარება, სადაც გვეუბნება გარდამოხსნა, თუ ვერაჩერებ გაიყვანი ჯობია, სანამ იჩხუბია. სადაც გვეუბნება გარდამოხსნა, რომ მაცხოვარი შედის ერთ-ერთ დაბაში და მას შემოეგებებიან გზაზე 10 კეთროვანი. იცით ეს დაავადება, რომელიც ედება ორგანიზმს და არასასიამოვნო კი არა, ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, ანუ დაწყულებულია მთელი ორგანიზმი. ასე რომ ეს 10 კეთროვანი შეხვდება მაცხოვარს და შევაღადებენ, რომ უფალო შეგვიწყალეთ ჩვენ. უფალი პირდაპირ თუ დაუკვირდით დღევანდელ წმინდა სახარებას, ანუ ჯულს აღასრულებს იმომჩნეუნება წადით და უჩვენეთ თავი მოძღვართა თქვენთან ეუბნება და ესენიც მიდიან, თუმცა გზაში ეს ადამიანები განიკურნებიან. დღევანდელი ჩვენი ცხოვრება საერთოდ ესე ხდება, თანდათან გავაგზავნებთ მე ამ სახარების განმარტებას, ჩვენ მოვდივართ ეკლესიაში, ვითხოვთ, უფალთან მოვდივართ, მაგრამ რა თქმა უნდა, ხდელი ყოველივეს აღასრულებს, რასაც თქვენ იხდით, კურნება მხოლოდ მოედინება უფლისგან და მისი დიდი წყალობა ყოველთვის ჩვენ არაფერი შეგვიძლია. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მისი მსახურები ვართ და თქვენ სამსახურში დგევართ, რომ თითოეულ თქვენთაგანს ესე ვთქვათ, უფალთან შევახვედროთ, უფალთან ახლო მივიყვანოთ და რაც ყველაზე მთავარი არა დავოცილოთ, არამედ უფლამდე მივიყვანოთ თითოეული თქვენთაგანი. და ხშირად ხდება, როცა ადამიანები რაც არ მოგზაურობაში იყვნენ, ავიწყდებათ ეკლესიის გზა, მე ბევრჯერ მითხოვს თქვენთვის, ავიწყდებათ ეკლესიის გზა, მაგრამ ნუ ადრე თუ გვიან მერე მაინც მოხედავს მათი გონიერება თუ ყოფნის რა თქმა უნდა და მიაკითხავენ ეკლესიას, სადაც უკვე მიხვდებიან, რომ იქ ნებისმიერ ეკლესიაში მსახური მღვდელი ეს არის სიტყვა ღვთისა, რომელიც უფალმა დააწესა თვით მოციქულთა ხელმასხმით და თვითონ ეკლესია, რომელიც თავი და თავი ქრისტია იცით და ორგანიზმი კიდე ეკლესია. ასე რომ ეს ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც თქვენ სამსახურშია, ჩემ სამსახურშია და ნებისმიერი ჩვენთაგანის სამსახურშია, ჩვენ არა მაშინ უნდა მოვიდოდეთ, თორსა კეთილი მოგვედება, არა მაშინ უნდა მოვიდოდეთ, თორსა წყული გაგვჩნდება, ზოგს ენაზე კიდევ ერთხელ ხას უსვა, ზოგს კუჭზე, ზოგს და რა მნიშვნელობა დაავადებებს ვერ ჩამოვიდეს ძალიან ბევრია. ამიტომ
თითოეული ჩვენთაგანი მოწოდების სიმაღლეზე უნდა ვიდგეთ, რომ რაც უფრო ახლო ვიდგებით უფალთან, რაც უფრო მეც მოვისმენთ ღვთის სიტყვას, რაც უფრო მეტად მოусმენთ ჩვენს მოძღვარს, მასწავლებელს, მით უფრო წავემატებით სულიერებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა თანხდებით იმაზე, რომ უცდომელი არავინ არ არის, ყველას გვეშლება და ყველა ვწდებით, მაგრამ ძალიან დიდი სხვაობაა მიზან-მიმართულ შეცდომაში და უნებლიე შეცდომაში. ასე რომ ამ ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი შეცდომები, რომელიც მიზან-მიმართულია და ჩვენ ძალით ვაკეთებთ და უნებლიე, რა თქმა უნდა, უფალი განიხილავს ამ ყველაფერს და უფალი მოგცემს ჩვენ ცოდვათა მიტევებას იმის და მიხედვით, ვინ როგორ ესე ვთქვათ მოვინანიეთ ამ ცოდვებს, მაგრამ დღევანდელი სახარების ეს 10 გმირი, მოდი ესე ვთქვათ, უწოდოთ, რომლებიც კეთროვანები არიან და მივიდნენ უფალთან, იმიტომ რომ მათ ყველა სხვა გზა ამოწურეს. მათ ვერაფერი ვერ უშველეს. ამიტომ მოესმათ და მონაკრავი ჰქონდათ ყური იმის, რომ მოდიოდა მეუფე, მოდიოდა ესე ვთქვათ სიტყვა ღვთისა და მათ გადაწყვიტეს, რომ ანუ უფლისთვის ეთქვა შემწეობა. და აქ გვეუბნება წმინდა სახარება, რომ ამ შემწეობამ არ დააპოვნა. ანუ გაგზავნა მღვდლებთან, კიდევ ერთხელ ხას უსვამ. უფალმა ამით უჩვენა, რომ ჯული აღასრულეთ, ვინაიდან ყველა ვერ ნახავს უფალს პირისპირ, ხო? ეს მოხდა მაშინ, როცა მაცხოვარი იშვა და მოვიდა დედამიწაზე თავისი ნებით, მიიღო მონისხატი, მაგრამ ის ეტაპი ხო დამთავრდა, ჩვენ ვართ, გევართ და უხილავად ვცემთ თაყვანს ღმერთს და ყოვლადწმინდა სამებას, ხო? ამიტომ სულ მაცხოვარი ვერ იქნება, ამიტომ დაუწესა მაცხოვარმა ეკლესია ხილული, მაშინ მოძღვრები მოქმედნი, რომლებიც მის საქმეს აღასრულებენ და ამიტომ ეს რჯული შეახსენა წადით მოძღვართან, მღვდელთან, მაგრამ როგორც კი გზაში მიდიოდნენ, ეს 10 კეთროვანი 10 გზაში განიწვია. ანუ განიკურნა უფლის დიდი წყალობით. როცა კი შეხედეს, რომ განიკურნა ერთ-ერთმა მათგანმა, უკან მობრუნდა ეს ადამიანი და დაიწყო მაცხოვრის ძებნა. როცა იპოვა, მდაბლა თაყვანისა მუხლებში ჩაუვარდა და ჩვენი მოდი ესე ვთქვათ, ენით მადლობა გადაუხადა, სამადლობელი შეწირა და უფალი გაკვირვებული უყურებს, ეხლა რა თქმა უნდა უფალს ის არ უყვირს, რატო ის ერთი მობრუნდა და რატო 9 არა. მან იცის რატო მას მობრუნდა ეს ერთი. ჩვენთვის არის წმინდა სახარება, ჩვენ ვიცოდეთ, რომ ჩვენ არ დავემსგავსოთ მომავალში იმ 9 კეთროვანს, რომლებმაც მადლობის ღირსათკაც კი არ ჩათვალეს ღმერთი, ანუ მაცხოვარი, რომ იმ კურნებისთვის მადლობა გადაეხადა. და მაცხოვარი ეკითხება, განა 10 არ განიკურნეთ? ის 9 სად არის? მოძებნეს მოციქულება მისმა, მაგრამ ვერსად ვერ იპოვეს. ანუ ყველაზე დიდი, რაც მე ვიტყვი ეთქვეთის უმადურობა ადამიანისა, რომელმაც შეიძლება ისეთ ზენიც მიაღწიოს, რომ მსგავსი ბადალი, ანუ არ ყავდეს მას. ასე რომ თითოეული ჩვენთაგანი მე დღევანდელ სახარებიდან რა თქმა უნდა არ შემოვიფარგლები, მაგრამ საერთოდ ჩვენი ცხოვრებიდან ხშირად ვიჩენთ უმადურობას ღვთის წინაშე, ერთმანეთის წინაშე, მეგობრების, ახლობლების ან ოჯახის წევრების წინაშე. უმადურობა ეს არის უდიდესი ცოდვა, ან უდიდესი ნაკლი, რომელიც ადამიანს აწუხებს, ვინაიდან მაცხოვარმა იცოდა მათი დაცემული ბუნება, მაგრამ ეკითხება ადამიანური ენით, როგორც იმ კონკრეტულ პიროვნებას, რომ სად არის ის 9, ანუ რატომ არ უფალს რა შეჭირდებოდა მათი მადლობა, რა შეჭირდებოდა მათი მუხლ ჩავარდნა, მას რო არ დონოდა უფალს, ანუ ხო არ განიკურნებოდნენ, იმიტომ რომ მე ბევრჯერ მithქვავს თქვენთვის, რომ ხიდან ფოთოლი არ ჩამოვარდება თუ მისი ნება არ არის ეს, მაგრამ მას უნდოდა ესწავლებინა, იქ უთხრა პირველ რიგში, წადით მღვდელი ნახეთ, ანუ რჯული აღასრულეთ. მერე უნდოდა, რომ აი ამ რჯულის აღსრულებისთვის და ამ დიდი წყალობისთვის სამადლობელი გადაეხადათ, არა უფლისთვის, არამედ თუნდაც ერთმანეთისთვის, მაგრამ ეს არ გააკეთეს. იმ ერთ სამარიტელს გაახსენდა, რომ ის გზაში რო განიკურნა, მანამდე უფალს რო სთხოვეს, ეს იყო უფლის დიდი დამსახურება. მოტრიალდება, მუხლებში ჩაუვარდება მაცხოვარს და ანუ მადლობას წირავს. ჩვენ ცხოვრებაში ყოველდღიურად ესეა. მოვდივართ ეკლესიაში, სარდლებით ხელში ვდგევართ, ოღონდ მე ბევრჯერ მithქვავს, ღმერთმა უწყის თქვენ რა სიტყვით, თხოვნა ჩუმია, არავის არ ესმის, ვინ რა სიტყვით არ ვიცი, მაგრამ როგორც კი მიიღებთ იმ სათხოვარს,
როგორც კი ხელი მოგემართებათ, როგორც კი თითოეული თქვენთაგანი ჯანმრთელობა გამოსწორდება, გარბიხართ და რაღაცა დიდი პერიოდის განმავლობაში, ვიტყვი ასე ალბათ მომავალ მარხვამდე არც ერთი თქვენთაგანი არ ჩნდება. განა ეს უპატივცემულობა არ არის და უმადურობა არ არის უფლის წინაშე? განა ის ყოველი დღე ბევრჯერ მithქვავს თქვენთვის გათენებული ჩვენთვის მართლა რომ უდიდესი სასწაულია, დაბადებული ბავშვი და ყოველი ის მე წინა ქადაგებაშიც გითხარით, წმინდა ბარბარე მხოლოდ კოშკიდან ყურებით, რა თქმა უნდა მას ელაპარაკებოდნენ და ამეცნებდნენ იმაში რომ უნდა შეესწავლა წმინდა წერილი, მაგრამ ყოველივე იმან შენიშნა რომ ყველაფერი უფლის განგებულებით ხდებოდა და ჩვენ რომლებმაც ეს საუკუნეები უკან დავტოვეთ, ესე ვთქვა და ამ საუკუნეში დავიბადენთ და დღეს ცხოვრობ, როგორ ვერ შევიმეცნეთ უფლის ის ციდიადა, ის წყალობა, ის პატივი, ესე ვთქვა მისი რომ სიყვარულით აგვიდა ჩვენ ამ ესე ვთქვათ მაცხოვარს უპასუხოთ. მე ვიღაცა შეიძლება თქვას რომ აი მე მივედი ზოგს მადლობის ნიშნად რომ სანთელი უნდა დაანთოს შეიძლება ძალიან ცუდად გამომივიდეს, მაგრამ უნდა ვთქვა ხმამაღლაც კიდაც თურმე ლარიანი სანთელი იყიდა და შედავუცილო რომ მე კი არ მივიდებ იმ სანთელს, შენ უთებ შენ თავს, შენ უთებ მაცხოვარს რომ მაცხოვარმა გაგინათოს გზა, მაცხოვარმა მოგანიჭოს წყალობა, მადლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არ მოგიწოდებთ იმას რომ 24 საათი აქ იყოთ, რატომაც არა დიდი სიამოვნებით, ძალიან გამიხარდება, მაგრამ რაც ქრისტიანს ევალება, ის აღასრულებ. მარტო ოდენ დავემსგავსებით იმ ცხა კეთროვანს და რამდენს ეგეც ვემსგავსებით წმინდა სახარებიდან იმ ესე ვთქვათ მომქმედ გმირებს, რომლებიც ვერ ხედავენ უფლის წყალობას, ვერ ხედავენ, არადა ხედავენ უფლისობა არ უნდა რომ დაინახონ. იმიტომ რომ მათი გული, მათი გონება ესია მოწყობილი, მათი ენა ესია მოწყობილი და არ ჭირდებათ მათ, მაგრამ სამაგიეროდ დგება დრო, როცა თითოეული ადამიანის სული განიშორება ხორცს, გაშიშვლდება ადამიანის სული, ვინაიდან სხეული ვითარცა სამოსელია, მძიმე, რომელიც ადამიანს ამძიმებს, დაუყრით ამ სამოსელს, სხეულზე ელაპარაკი და შემდეგ თითოეული ჩვენთაგანი წავდგებით უფლის წინაშე და მერე უკვე იქნება უგეუბნებო მაცხოვარი ტირილი და იქნახჭენ არადა გვეძლება დრო, გვეძლება შანსი ამ ყველაფრის გამოსწორებისა, უფალთან დგომისა, მისი მოწყალების დანახვისა და მადლიერებისა, რაზეც წეგან მე მოგახსენებდი. დღეს მინდა ორიოდე სიტყვით მოგახსენოთ რამოდენიმე ესე ვთქვათ პატერიკებია, წმინდა მამათა გადამოცემანია. ერთ-ერთი დავით გარეჯემ მეუდაბნური ბერებზია სხვათა შორის მინდა გითხრათ. ერთ-ერთ ძმას მონასტერში უნდა ლოცვა დაეწყო და დაენთო სანთელი, ან სანთელზე წერა რო რასაც მოგახსენეთ, ეს არის რომ აღმოჩნდა რომ კვესი ან ასანთი არ ქონდა კელიაში და რომ გაიხედა ძმის კელიაში ენტო იქ სანთელი. იფიქრა გავალ სანთელთან გადაუკიდებ და შემოვიταν და მე ჩემს საქმეს აღვასრულებ. რომ მიუკაკუნა ძმას კელიაზე, ძმამ კარი გააღო და სთხოვა რომ სანთლიდან გადამაგიდებინან მომეციო რომ ავანთო და მეორე ძმას გაუკიდა რომ მამა მე სანთელი საერთოდ არ მინთიაო, ლოცვა დიდგა, მაგრამ მისი მადლი, ესე ვთქვათ, უფლის მადლი ის ლოცვებს ვითარცა ეს ნათელი სანთელი ისე ედებოდა და ანათებდა მთელ კელიას. გაუგნებული ძმა უკან გამომბრუნდა, აკიდებდა ღმერთს და იცავდა რომ რამხელა ლოცვა შეძლები ადამიანს რომ აი ამ კელიაში სადაც ბნელა მისი ლოცვით როგორც ვითარცა საკმელი იყო განათებული. ჩვენ ლოცვის დროს კი არა, გამოყენებაც კი არ ვიცით სანთლის როგორ უნდა გამოიყენო. ზოგი შემოდის, უჭირავს სანთელი და ესიაყუნებს საიდან მოუკიდოს. ისიც არ იცის და უბრალოდ მე გაკვირვება მიყვარს და ვეკითხები რომ აბა რაღაცა შემოდიხარ დალოცვილო. უფალი ყველგან არის. უფალი ნებისმიერ ადგილზე შეგიძლიათ ახსენოთ, მაგრამ თუ შემოდიხარ და არ იცი კითხვას არაფერი უდგას წინ. ყველაფერი კითხვით არის. ყველაფერი მიიღწევა კითხვით, როგორც წიგნის კითხვით, ისე პირდაპირ კითხვით, რომ როგორ უნდა გააკეთო ადამიანმა. არ ვიცი, სირცხვილი არ არის. ვინაიდან არ ვიცით უფრო მეტ შეცდომას უშვებთ, ვიდრე
ჩვენი აპარტამენტული მდგომარეობიდან, რომ არ გვინდა ვინმეს ვკითხოთ რაღაცა, რომ თურმე ვიღაცაზე ნაკლებები მომენტში არ გამოჩნდება. რომელი ლოცვის მადლით სამთლის ანთებაზეა ლაპარაკი, სამთლებს ვანთებ და აღარ მინდა ამაზე ცალკე გავაკეთო კომენტარი, იმიტომ რომ ვიღაცამ ხას უსვამს, შეიძლება ეს ძალიან ცუდად გაიგოს. ასე რომ თუ ჩვენს სახლებში ლოცვით სამთელი არ დაინთება, იმდენად მაინც ვილოცოთ, რომ გულები გახდეს, რასაც მე გეუბნები წერა. ეს აუცილებელია თითოეული ჩვენთაგანისთვის. რასაც ახლა მე გიქადაგებ და ვიტყვი ძალიან ბევრ ადამიანს გულში, როგორც ლახვარი ისე მოხდება, მაგრამ მე ამას ვიტყვი, იმიტომ როგორც მოძღვარი, როგორც ამ ტაძრის წინამძღვარი. იყო ერთი ქალწული, რომელიც დაუახლოვდა ცუდ სამეგობროს, მოდი ესე ვთქვათ, და ცუდ წრეში აღმოჩნდა. ბოლოს იქამდეც მივიდა, რომ ხორცით ვაჭრობაც კი დაიწყო. საქონლის ხორცი არა ლაპარაკი, საკუთარი ხორცით ვაჭრობა დაიწყო. ანუ ყიდდა ესე ვთქვათ თავის ხორცს. რა თქმა უნდა, მოიძაგეს ნათესავებმა, ხას უსვამ, მოიძაგეს ნათესავებმა, მეზობლებმა, მეგობრებმა. ეს ჩვენი წესია, საერთოდ ადამიანის მოძულება. არ ვეძებთ ჩვენ იმას, რომ როგორმე გამოვიყვანოთ მდგომარეობიდან ეს ადამიანი, არამედ პირიქით ჩვენ შეგვიძლია უსწრლამდე მივიყვანოთ ადამიანი, რო გარდაიცვალა მე დავინანებ უი ცოდო იყო, მაგრამ მალევე გვაუწყდება. სამწუხაროდ ამას არ გვახსენებს უფალი და არ გვასწავლის უფალი, არამედ გვეუბნება თითოეული წარწმედული ცხოვარიც კი ჩვენი მოსაძიებელია და სამწყსოში დასაბრუნებელია. ასე რომ სიტყვა რო არ გამიგრძელდეს, ეს გოგო, რომელიც ფაქტიურად კერადა მრუშობდა და ხორცს აღძრავდა, განგდებული იქნა ყოველი იმ ადამიანისგან, დედა იყო, მამა იყო თუ ასე შემდეგ. გავიდა რაღაც პერიოდი, როგორც ყველა ჩვენთაგან სინანული დაეუფლა ამ ადამიანს. მოვიდა მასში სინანული და გადაწყვიტა, რომ თავისი ხორციელი და მოენახულებინა, რომელიც მონასტერში მონაზონი იყო. ხორციელ დაზია ლაპარაკი. რომ მივიდა საკვირველი ის იყო, რომ საკუთარმა და მონაზონმა, რომელიც მორჩილებაში უნდა ყოფილიყო, სცემა და გამოაგდო მონასტრიდან. არ შეუშვა და ეუბნებოდა, რომ შენ შეარწყვინე ოჯახი, შენ შეარწყვინე დედა, მამა, მე. უყურეთ, მონაზნობის რამხელა ამპარტავნება. ანუ თავის თავს ჯავრობდა, რომ თურმე შერცხვენი იყო, მაგრამ იმ ადამიანის სული რომ იწმინდებოდა და ეშმაკის ხელში ესე ვთქვათ აღმოჩნდებოდა, იმას საერთოდ არ ჯავრობდა. ეს გოგო წამოვიდა და ზუსტად მივიდა კლდისპირა, საიდანაც ანუ ალბათ თავს გადაიგდებდა, ვინაიდან მას უკვე წასასვლელი არსად ჰქონდა, მოიძულა თავისი ცხოვრება, რაც მრუშობითი მუშა აღარ უნდა და უნდა სულის ცხონება, მივიდა სულის საცხოვნად მონასტერში და იქიდანაც განგდებული იყო. ანუ რომელი ადგილი რჩება დედამიწაზე? ერთადერთი არის სახლი, სადაც ადამიანი მართლა შენი ციხე და შენი სიმაგრეა, მაგრამ მეორეა ეკლესია, სადაც იქაც შენია, ვინაიდან უფალი ელოდება თითოეულ ჩვენთაგანს აი ამ ეკლესიაში. და გამოივლის ამ დროს ერთ-ერთი უდიდესი მამა, მაკარი დიდი და დაინახავს ამ გოგოს, მიხვდება რაშიც არის საქმე და დაუწყებს ლაპარაკს. ეს გოგო მთელ თავის ცხოვრებას აუღწევს, მიიყვანს, ანუ ესე ვთქვათ, ჩაკიდეს ვინა მაკარი ხელს და ამ გოგოს წაიყვანს, მიიყვანს მონასტერში და სასწრაფო წესი, თქვენ წარმოიდგინეთ, მონაზვნად აღკვეცავს. ვინაიდან ამ ადამიანმა მოინდომა სულის ცხონება, დაუძახა დებს და აყვედრა. მე გეუბნები თქვენო, როგორც თქვენი მოძღვარი, არც მონაზვნები ხარ, არც ქრისტიანები ხარ, არც დები ხარ და არც სიყვარული გაგაჩნიათო, ვინაიდან რო დაინახოთ ერთი ცხვარი კლდისპირა შეგეცოდება და წამოიყვანთ, მაგრამ ადამიანი იმ დონემდე მიიყვანეთ, რომ პირიქით კლდემდე მიიყვანეთ გადასაჩეხათო. ამ ხელს ამ დებს და რა თქმა უნდა შეინანებენ ესენის და მათთან ერთად ეს გოგო ანუ ცხოვრებას გააგრძელებს. არა მარტო ცხოვრებას გააგრძელებს, არამედ ცხონებასაც გააგრძელებს, იმიტომ რომ ანუ იქ შერთო დათა დასში. მეც გეუბნები თქვენ როგორ თქვენი მოძღვარი, ძალიან ბევრი თქვენთაგანი ამ პარტავნების ზენიტში ხართ. მეც გეუბნები თქვენ, რომ ვერ გადაგიდგიათ ნაბიჯი, რომ საკუთარ ამ პარტავნებას არ უღალატოთ. თქვენთვის გვარი, სახელი და ხშირად ოჯახური მდგომარეობა უფრო მეტია, ვიდრე ერთი ადამიანი, რომელიც თქვენგან დახმარებას ითხოვს არა მატერიალურს, არამედ მორალურს, როგორც ესე ვთქვათ, სულიერებაში. ასე რომ მერწმუნე ყოველთვის მაკარი დიდი არ გამოჩნდება,
ყოველთვის დიდი მამები არ გამოჩნდებიან. აქ გევართ ჩვენ და გეუბნებით, სანამ დროა, გონსმოდით, ვინაიდან თითოეულ ადამიანს უფალი შეიფარებს იმ წარწმედოს, მაგრამ თქვენ ვინ შეგიფარებთ? როცა გეუბნებათ, მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე, მიუტევეთ, რაცა თქვენს მოგეტევოთ, ვინ მოგცათ განკითხვის უფლება, ვინ მოგცათ განჯის უფლება, ვინ მოგცათ ადამიანებს თქვენ ან ცილი დასწამოთ, ან მაპატიეთ მეძავია თუ მრუში, თქვენი განსაკითხავი იყოს. ყველას პატრონი და მეოხი უფალია და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია. ჩვენთვის ეს უფლება და ეს პატივი არავის არ მოუწია. ასე რომ დროა ყველა ჩვენთაგანმა ჭკუა ვისწავლოთ, ვინ განვიკითხოთ ან ვინ არ განვიკითხოთ. საერთოდ თუ განვიკითხოთ, რაცა არ ჩვენ ვიქნებით განკითხული, ვინაიდან დადგება ის სამჟავრო, ის დღე, როცა თითოეული ადამიანი თავისი ნამოქმედებით განიკითხება და მე რით უპასუხებ, მოყვასი გიყვარდათ, რომელსაც ხელი კარი. კარზე მოაკაკუნა მოვიდა, რომელიც გააგდეთ, იცი რატო? იმის გამო, რომ თურმე ოჯახი შეუცხვენია, ოჯახი არ შეცხვება. ჩვენ იმაზე ვიფიქროთ, ჩვენ არ შევცხვეთ უფლის წინაშე. ჩვენ ვიყოთ მდიდრები, სულიერად მდიდრები, თორე კიდე გიმეორებ, მამა გაბრიელის თქმის არ იყოს. ჩვენი სადავეები უფალს უჭირავს აბააუშვას, ვინ რისი გამკეთებლები ვართ, ან ჩუმად კუნჭულში რეები გვაქვს თავის დროზე ნაკეთები, მე გვავიწყდება ეს ხშირად და სხვისი ადვილად ჩანს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ის სხვისია და ამის დანახვას რა უნდა. ასე რომ მე ფიქრობ, რომ თითოეული ჩვენთაგანი გონიერებას გამოუჩენ და არა როგორც ის 9 კეთროვანი, არა როგორც ის მონასტრის, ესე ვთქვათ, ვითომ ეგრეთ წოდებული დედები და დები, არამედ ჭეშმარიტად როგორც ქრისტიანები ისე მოვიქცევით და ისე წავმართავთ ჩვენ ცხოვრებას, არა განკითხვით, არამედ კეთილსინდისიერად და პატიოსკენ მთელი ჩვენი ცხოვრების მანძილზე. ღმერთმა დაგვლოცოთ, გაგაცრიელოთ და გაგახაროთ ჩვენთან არის ღმერთი.